პარლამენტში საგაზაფხულო სესიის პლენარული სხდომა გამართება, თუ რა საკითხებზე ისაუბრებენ კანონმდებლები, ამაზე ჩემი კოლეგა პირდაპირ ეთერში ნოდარ ჩაჩუა ისაუბრებს. ნოდარ, მოგესალმები. საკანონმდებლო ორგანოში სესია ამ წუთებში იწყება და დღეს უკვე პარლამენტი საბოლოოდ დაამტკიცებს საგადასახადო კოდექსში ცვლილებებს, რომელიც ითვალისწინებს გზელვადიანი დაგროვების სისტემას, რაც გულისხმობს იმას, რომ მოქალაქეს, რომელსაც აქვს შემოსავალი და იხდის საშემოსავლო გადასახადს 20%-ის ოდენობით, უკვე ამ 20%-დან 2%-ის შეიძლება რომ თვითონ მიმართოს მისი სურვილის და მიხედვით, ანუ ის გადარიცხოს რომელიმე კომპანიაში და შემდეგ 10 წლის შემდეგ უკვე მიიღოს მასზე დარიცხული დივიდენდები, ან ის მიმართოს ჯანდაცვაში და ჯანდაცვის დაზღვევაში. როგორც ოპოზიცია აცხადებს, მსგავსი პრინციპი არის გაუმართლებელი და უნდა შეიქმნას და უკვე შექმნილი საპენსიო ფონდებში სწორედ ეს 2% უნდა გადაირიცხოს იმ საპენსიო ფონდებში, რომელიც უკვე არსებობს და არა რომელიმე კონკრეტულ ბიზნეს ორგანიზაციაში. ბუნებრივია, აქ იყო საქმიანი შენიშვნები პარლამენტში განხილვის დროს, რომელთა უმრავლესობა ჩვენს მიერ არის განხილული, მაგრამ იყო სამწუხაროდ შენიშვნები მხოლოდ შენიშვნებისათვის დასმული, რომელსაც არანაირი შეხება კანონპროექტთან არ ჰქონდა და ამ ტიპის დებატებს შესვლას მე უბრალოდ არ ვაპირებ. ზოგადად ჩვენ მიგვაჩნია, რომ ის დაგროვების სისტემა, რომელიც შემოგთავაზეს, არ არის სწორი, იმიტომ რომ გაურკვეველ კომპანიებს კი არ მოვანდოთ, არ მიჩაგნათ საპენსიო ფონდები, უბრალოდ არ შექმნათ და მათვანდოთ ეს ფული და ეს იქნება და გარკვეულწილად ჩვენი უზრუნველყოფილი სიბერის გარკვეულწილად გარანტია. და ეს არის მოდელი, რომელიც ევროპაში არის მიღებული. დევანდელ საპარლამენტო სესიაზე სკანდალური განცხადების გაკეთებას აპირებს დეპუტატი ჯონდი ბაღათურია. როგორც თვითონ აცხადებს, იგი ისაუბრებს მედიაში შექმნილ პრობლემებთან დაკავშირებით, როგორც თვითონ განაცხადა, საუბარია ტელეკომპანია მეცხრე არხის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით, ასევე იგი გაამახვილებს ყურადღებას სხვა მედია საშუალებებზეც, საუბარია ასე ვთქვათ რადიოების სამარშრუტო ტაქსებში აგზავნაზე და ასევე პენიტენციალურ სისტემაში ასავალდასავ გაზეთ ასავალდასავალის აგზავნაზე. დღესვე ჯონდი ბაღათურიას განცხადებით იგი დევანდელ სესიაზე განცხადებას გააკეთებს აჭარაში შექმნილ მდგომარეობას ასთან დაკავშირებით. საუბარია გონიოზე და ტელეკომპანია მეცხრე არხის მაყურებელმა გუშინ ჩვენს ეთერში ინახა სიუჟეტი, თუ რა მდგომარეობაა გონიოში. საუბარია ასე ვთქვათ ეგრეთ წოდებულ ბორდელებთან დაკავშირებით. მადლობა ნოდარ. პარლამენტიდან ჩემი კოლეგა ნოდარ ჩაჩუა საუბრობდა განმ